იმუშავე რობუქსების საიტიდან robux.gg. როდესაც საიტზე შეხვალთ, მარჯვენა და კუთხეში არის ლოგინი, დააწექით, შემდგომ დააჭერეთ register, შემდეგ ჩაწერეთ თქვენი username, email-ი, პაროლი და დაადასტურეთ პაროლი. ამ შემთხვევაში მე დარეგისტრირებული ვარ ამიტომ პირდაპირ შევალ account-ზე. და ნუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მარცხენა და კუთხეში უნდა დააჭიროთ ends, შემდგომ უნდა გააკეთოთ აი აქ ზემოთ მოცემული ნებისმიერი ქმედება. თუნდაც დაასაბსკრაიბოთ მათ YouTube არხი აი ამ კლიკზე დაჭერეთ და როდესაც უკვე აქედან რომელი მექმედებას გააკეთებთ, თქვენს ბალანსს გაჭირდება 1 robux. ბახტი დანახებთ, რომ როგორ უნდა გაიტანოთ თანხა ძალიან მარტივად. დააწყებით აი აქ შემდგომ ჩაწერთ თქვენს Robux-ის სახელს, შემდგომ შემთხვევაში არის Mailfly Hopi და ამის შემდგომ ჩაწერთ Robux-ების რაოდენობას, შემდგომ შემთხვევაში არის 5 Robux-ი. ახლა აკაუნტზე მიზის სულ რაღაც 3656 Robux-ი და დავაწყობი აი ამ Luge Relax. ამის შემდგომ კი უნდა დავაჭიროთ აი ამ groups, რომელიც არის მოცემული. უნდა შევიდეთ აი ამ groups-ში ძალიან მარტივად. დაჯოინდები შემდეგ გადადიხართ ისე საიტზე და დავაწყობი confirm payout. მარჯვენა ქვედა კუთხეში როგორც დაინახეთ, მე უკვე გავიტანე 5 Robux-ი და საიტზე დაინახე ყველამ. ამ შემთხვევაში მე დავარეფრეშებ ჩემს Robux-ს და უკვე 3651 Robux-ი ზის წარმატებით. საიტის მონიკი აპინულია კომენტარებში. ისურვებ წარმატებებს. მოგესალმებით, მეგობრებო, ჩემი სახელია Mailfly Hopi. დღეში მოგთავაზებთ Roblox-ის ახალ ვიდეოს. Crazy Panda, საერთოდ Panda, მიესალმე, bro. სალამ, ხმისტავ, სალამ. მოკლედ დაგვებრუნდა ჩვენი Crazy Panda, მოკლედ გვეწია ვიდეოში. თან პლუს ხა არ შემიჩნიოთ სასტავ სახეზე, იმიტომ ეხა გავიღვიძე თქვენს მომბას ფიცავარ, ცოტა ჭამე რამე. ხო და მოკლედ გადავწყვეტ, რომ ისე უნდა აგვედგინა ჩვენ ეს პატრულირების ეპიზოდები, თან თქვენ ძალიან მაგად მოგეწონათ თან ეს ეფექტი, ხო იცით? აი Mission Test თუ რაღაც ეგეთი როა, თუ Mission completed. რაც San Andreas-ის ეფექტი რო არის. ალი ეგ ეფექტი თქვენ ძალიან მოგეწონათ თან ეს ეფექტი არის განსაკუთრებული იქიდან გამომდინარე რომ ეს ეფექტი მხოლოდ კეთდება პანდასთან ერთად ეპიზოდებში. აი ყოველთ ეს ვიდეო 1500 ლაიქზე ბრო და გამოვაშენდეგ ეპიზოდი პანდასთან ერთად დაწოვენ ბანკს. ოკეი, წავიდა დღეს one click-ს არ გამოვიყენებ, მაგრამ აბა შევარდით და ვნახოთ რა სიტუაცია. პანდა, შენ სკენი ხარ, რა ხდება, მოყევი, იმიტომ რომ ხალხს ძალიან აინტერესებს, bro. აი, ჩემში არაფერი, რა ჭიჭობთ. ცოტა ხანი შეშენება მაქვს, მაგრამ ოპა. დაბუდები ისე. ოიე. ამა თუ ყველა მოიწავი და ოი და ოი და ოი და ოი და ოი და მოდიოკ. მოდიოკ, ბიჭო. შეიძლება, კიდე ამ მე უკვე ყველა ფონში უნდა იყოს კიდე, თუ აღარ. აღარა. დავაი, წავედი ძმაო. კეთაც არავინ არა. დავედით. გვიგულავია ძმაო. დონატებსაც არ ვიტყოდი უარს მომენტ. ორი კაცი უკვე დაჭერილია. უნდა დაჭერება ერთი აქ და დავაგაზოთ ეგრევე. თან პლუს ეს ცეცხლი რა, ჩემს გამო ცეცხლი რა, გავაწითლე ბიჭო, ყვითელი რო იყო. მოდი გააჭე. დაჭე. რა გააწითლება? აი შენ ვერ დაინახო ბიჭონ. კამერის ჩარჩო როა ცეცხლი რომ გქონდა ყვითელი. გავაწითლე. აა აკარო ვიყოფდი. რა ვიშროდა და? აა რა, არავინა. არავინა. შორიდან. ისე შენიც რამდენი ახალი განახლება გამოვიდა აქ? აქ რაღაც ახალი მანქანები რო დაემატა, ეგ ვიცი მეგონა. აა ახალი მანქანა დაემატა. ემოდი აქ. ბიჭო, ბუშტები აქ, ბიჭო. ბუშტები აქ, ბიჭო, მხარზე დააკვირდი რა კაცია, თო. მეფრინავდა უეჭველი. ბუშტებით. არ დავაცადეთ ეს. ოპა, ოი, ძმა. რა მაგრაჭა ჯეკი? დეს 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 დეს. მოდი აქ, ბიჭო. მოდი აქ. აი, ბიჭო, ბიჭო. ნუბიტო, ნუბიტო, მოდი, მოდი, მოდი. ბიჭო, აუ. ოპა, ეს დაჭერილია. დაბზენ, დაბზენ. ის გაიქცევა შენაზე თასი. გონე ვერა. ვერა. ბოდი მოკარავს. საიტკენ წავიდო და Google-ის საიტკენ მეგიწევდა შენ მაგას ადგილას. კიდევ ერთად. მონიცენ, დავაი. მე პირდაპირ მგონია. სატარი. კონექსას ავსდით. თუ არა? ავსდით. ნარვლეთ. კი, ვენდო. მარცხენ ხარშია. აა, კიდე წამოვიდო და აი უეჭოვლით. ოი, მე რამდენი არიან? პატარა ბიჭუნა HP-ს ისებს რა კაცია? გამო, გამო. მიჭახლებ ხართ კიდე უეჭველი გამოწვეთ სასტავ არხი დაალაიქეთ და ვიდეო და გააქტიურეთ ეს გადაკი 18200-ზე პრომო კოდი სასტავ. ოკეი, ეს რა შუება ბიჭო? ეს ეს უკემპერებს და ეი არა შევიდა ბიჭო. აუ გაგლიჩეს. აქ გლიჩი არის ბიჭო რა. მაგრამ მაგარ მარტო გაგლიჩა? არა, ეგრე არა. მე პოსტა მიცურავდა garaში და შევიდი ჩოვდება. კაი, დაწავეთ და იქნა. ჩეთი აქ? ბიჭო, რა ვიცი, ესეთი უცნაური გლიჩი იყო მომენტები. ეგიცა შევა, კაროჩი, ეს ესეთი არის რაღაც ისა ჯოხივით და კარებებს ამტრევ და ჩოლობო ჩედიხარ. ეს შეიძლება შეთია თუ ეს ზოგადად რობოქს? შეიძლება შეთია, კედლებს ამტრევ, ანუ აფეთქებ რა, ხა მაგათ ბანკში და უკანა ფარს კედელი დაანგრევ და ჩოლობო ჩახდე იმაში სათავში.
თქვენ დაწერეთ კომენტარებში ეგეთი რაღაცა გინახავთ? მაგარი უცნაურია ძმაო. ძალიან უცნაურია. კაი, დონატები ყოველ შემთხვევაში და ავიღოთ ბიჭო. ე. ეს უყურე. მოკალაკე გადააყენე მანქანა. მოკალაკე პი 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 პი. ე რა შუება ბიჭო. ე, ეგეთაკეთსა. რა აგრესიულია ბიჭო. კიდე გამოდიან. მოიცა დონატებს და დავასწროთ აღება. მალე დონატი. ოპა, მალო. ოპა, დავიჯეკით. ტელეპორტერები უნდა გავწმინდოთ, გარდა მძარცველებითო. პოლიციელები არ უნდა გავწმინდოთ ასე. უი, რამდენი კრებია და ოფნა, დავიმი. ბევრი არიან ბიჭო და დღეს მაგეთო არის ძალიან მაგარი დღე. ე, ამათ უყურე ბიჭო. ამათ უყურე, კიდე ერთი. მე დავასწარ. ოპა, ეს ის დავიწავით. სასწარი რა. ორი კაცია ვახით. ე, კი აი ეს ხო დავიჭერთ კი ბატონო. აუ 1 2 3 6 კაცი დარჩა ბიჭო. ყوار გადავდო, იმენა გადავწმენეთ პატრულირება ისეთ ხოძზეა რომ რა ვიცი ძმაო. ნახო, წინაზე ვის გახსოვთ ეს ეპიზოდი მილიონერები რო დავაპატიმრეთ. ოპა, დავაი. ათ არ არის. კრიმი აბა. ეს შევა. რა კაცია როგორ მიეთრევდა დაინახე? მაგარი ძმა იმენა. მუზეუმისგან მუზეუმში არიან ბიჭო. მუზეუმში გი. ოპო, მუზეუმში არიან. გვიხმობენ ბიჭო მუზეუმში. მოდი, მოდი. მაგას გაწყენინებთ და მოდი აქ ბიჭო. ო, აგი გაიტანე შეიძლება რა. ერთი გააქვს. ოიოიოიოიოიო. მე ტაზერი გავაწყო თუ გადავდოთ არგინა. ეხლა რო გამოვა ტაზერი. აქედან მოიდა? არა. ა მე კი ფანჯრიდან არ წავ. თუ არ? ა არ წავს. ანუ ა ასე ვერ გაიტანა. ვერ გააკეთე. შეიძლება იქნება გაარტა იქ შემოჩამტრეულიო. ეს ვინაა ბიჭო? ეგესვია. ნიშველი. დაუშვი რა პანდა. 20 დავაკელი. დაიქცა ნახ. დააკელ მინდა ეს როლი. ჩამოგდე? არა. გამოგ. გამოგ. აი მე ნიშველი. აიო. ის მოკალი ბიჭო, პროსტა მოკალი რა, აქ თხო HP აღარ მაქვს. აი რა ნახე სად მოკლა ე. აუ მფარებული ვიყავ და მაინც მომკლა გაატარა თქვენ. აი აქ რა შუბენ. რა შუბი თუ შეკაცებო. რა დაურტყავთ ბიჭო? არა აგრესიას და ხო არ გადავობ რა შალიჩობთ. ეს დავთოგდში. ზო ბიჭო თქვენ ესე უნდა იყოს ციხეში გამოკეტელი გაიგე ბიჭო? შე იმენ აიგრე ციხეში უნდა იყო. ჰა? ციხეში. ო ბიჭო მიმაკლა იმენ მიმაწვნა. შენ დააპატიმრე ვინმე? კი, რო გაძარცვა ეგ დააპატიმრე. შენ თუ აქ დააკვირდები ბატონო პანდა, აქ ესეთი სიტუაცია არის, ბრო, აი ხა უყურე. გაქცევა სტილობენ, ბიჭო. აი შენ რატო გარბი ხარ? ე, ე, მოდი აქ. აბა, კარგად დავა. აა, ქართველი ყოფილა. ქართველი დავაპატიმრე. დავაი. დავაი. მოგე, ბიჭო, აი მოვალ, მე შენ სადახარ მითხარი? ჩემთვის პრობლემა არ არის, მაო. საეთა ხარ, საეთ. კითხვის მანდ როგორ მოვიდი? ოკეი, მოდივარ დამელო და დამელო. ბიჭო, მამი წამო ბანკთან შევიკრათ ე. აკეთკენაც არავინა დონატები. სიხესთან კარგი. დაგინახე. დამინახე? სადამინახე? როგორ დამინახე? აა. ოი, წარო. ერთნაირი მანქანები რო ყავს აღადაობა. Let's go, წავედით. წავედით. სად დახართ ვაშ კაცნო? მოდით, მოდით. ნუ გარბი ხართ, ჩიტებო. ეს კაი სიგნალ ფრად. სამი ისე გადარჩა კრიმინალი, უნდა ვეძებოთ ე. ეგ ინ შეიძლება ვინ ხარ წავიდეთ ოფში და მანქანას რა უქენი იმენა. წაით. ე, აკეთე კაცი, აი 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 აი. კრიმინალების ბაზას. აი ეს აი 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 აი. ფედაუ. მე ვერ ხედავ შათა. აი გელე, ზიკალაქში ვარ. ქურდების ბაზასთან. უი, ეხა ჯეველერი. აი აი აი. აგინახე. ოუ, ოუ, გადაფრინე, ბიჭო. ბიჭო, მეც მაგ გადაფრენის ესა რა ქვია. მეც მაგ მარცხზე დახტაში. გააჩერე. ნახე სად გადავარდა თო. ნახე ეფშვა. Stop, my bro. Stop. Piu, piu. Piu, pau. ისია. თუ დამოტნ როი, ოი ჩატრა დაამატა. ბიჭო, არი გეგმაში ესე მართლა ე. არი გეგმაში მაგის დამატება. აა პი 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 პი
ბიჭო, რა ვიტო ახლა ეს არა ქვია, ლიანდაგებზე აი სადგომზე, ა? Sessions. აა, აა. აგრონეშვის ხმარას. დაიჭერე. ვაი, მე გამოვიდნენ ციხიდან, ბიჭო. დავა, ბიჭო, ამ შანსს არ დაუტოვებ, თო. ეხა უჭველი იარაღების მაღაზიას ამევლენ, ეხა სხვა განსავნა წავიდნენ, თო. ნახე, კიდე გამოვიდა ეს. შენ გააჩერე მანქანა, ბიჭო. მოდი აქ. ოჩო, ჭირა გას რა დააჩერე. ორა, რეტო Cybertruck. Panda როგორ მიყვა მაგარს ღადაო. დაი Panda მიდი. მოდი აქ შე გიჟო. პურთი უნდა მოგარტყა თავში. განიგეთა. გადაფრინე, გადახტა, განმოხტა. ნახე რა დადის ბიჭო. მინი. ამას ვერ დავიჭერთ თქვენ. თუ დავიჭერთ. ასე დაიჭერთ. გინდა შენ მანქანაში ჩავჯდები, კაროჩე, ა? და ბორბლები ჩაუფუშოთ. Вообще там медовжди мод. Але? Так. Таჟი. Таბი. Таჟი, თავის განმოყოფა შეგიძლია. Ца წავიდო და ეხა. Ца და. რა კარგი ტახტი? აუ, სად არის? તો გაგვექცა ბიჭო. მეგრე ბაკის თავსა. Тут са იქ ააჭრა ვაფშე. Рукас უყურე, რუკას და დაინახავ. ანუ აქ აჭრა მაგის მომინა. ой. ой, ой. არარიტო. არც აკარი. ოპა. გამოდიან, ბიჭო, გამოდიან, ვერ დავაცარიელით, მომიმარო, ბიჭო. ძალიან სერიოზულად ვუდგებით, თო. დავერ დაასარიელო, ინ რამდენი დავიჭი. ოპა, ოპა. პოლიცია უსის, ბიჭო. პოლიციის სახელი გვარი ამ მოიწერე, უნდა ვუჩივლოთ, ძმაო. ამას უყურე. ძმა, ხო кайია. ცხოვრება. მოდი, მოდი, კიდე ერთი ამბრა. დავი. ეს აჭერე. Come on. მოდი, ონკ, ბიჭო. მოდი, აუ, ცხვირი არ მეხუტუნებოთ, ეს შენ განახებდი რა. აუ, ზადნით მიდის. ეხლა ამას სდიეტო. გადააყენე რა. მანქანა გადააყენე, გენაცვალე. გადააყენე ბიჭო. შენი ნერვები არ ამაკ, მოდი აქ. ვაიმე. დაიძარე. წადი. ოპა. მიდი, გაყევი, მოგდევ. საერთოდ წავა მითხარი, თუ შენ არ მისა. აი, აი, ზადნის აქ. ზადნით დადეს, ხო? ზადნით დადეს, ხო? გადმოუყავი თავი, ჩაუფუშე ბიჭო ამ გიჟს. ეხა უყურე, განახოთ გამოცდილება. ეხა უყურე. მიყურე. ой, э, какая-то. Мистос, карგია, არ დაიკარგონ. მოდი აქ, ვერ გაიქცები. აი ხა ყარ ბორბალი როგორ უნდა ჩაუფუშო გასწავლეთ. ნახე. აი ხა ყარ ამას გავასწრებ ძალიან ხოშიანად. დაიწიე რა ძმა, რა. აი! აღირა. აუ, მე სამარიო. ექშენი ყავი. დაიწა. ეხა უყურე რა უნდა განახო რა. აი, ცოტა ნელა წადი რა ძმა რა. ცოტა ნელა. მოდი აქ. დავი. დავი. ჩაუფუშე, ბორბლებში. მე ბორბლებში. გადააყენე მანქანა. პიპ. აუ, თვითონ მოგესეო. მე ბორბლებში. გადააყენე. გაჭედა. მაგასაც გაუჭედა. მაგრამ მაგას უფრო გაუჭედა. ე, ჩაბო. ე, ხო არ გადაო, ბიჭო. საწავიდა. დაჯი. მალე. საწავიდა, ბიჭო. გაჭედა და მაგასაც გაუუჭედა, მაგრამ ეგ წინ წავიდა. აუ, რა გაუსწორდებოდა ჩემი. ძალიან ცუდი კრიმინალი იყო, ბიჭო. ე. ой, მე. გავარჯვა მოქალაქე, გამარჯვა. დიახ, ტყვენზე ჩარი მარი, რა თქმა უნდა, სხვა არ არის.
კაი. აა, ძინავდი, ხარდა ფსკაიუ და გაკავე. აჰა, და კი ბატონო, კი ბატონო. არც გადაიხადა ბატონო პანდა და შესაბამისად ყოველას ეგრე. აა, მოდია. ოპა, ოპა, ოპა. იმას უყურე, დაჯე, დაჯე, დაჯე. ის იმა დააპატიმრებენ. აი იმას სანამ არ დავიჭერ, ვიდეო არ დასრულდება ძმო. შენ ასე თქვენ და. მომშარანე. დავემით ბორბლები რა, ბორბლები რა ბიჭო რა, ბორბლები რა და ბიჭო თავი გადმოყავი და ბორბლებში დაუშვი რა ძმობას და. და ხან არის შეჭია. იო პისტოლეტი. უნახე ხა საწავავი, მიუსვლელში. მიუსვლელი არ ვიცი მე, მოდი ა, შე გიჟო შენ, დაგავ დავარდი თუ არა? აი და. ეგრე. უფ, არ დამტანდე ბიჭო. დაჯი დაჯი. ის როა სტარტს кай თავი დავანებოთ ხო? ვიღაცა გიჟის გადა. ვიმე გადადეთ, გადადეთ უკაცრავად თუ შეიძლება რა. პატივი უცეთ ერთმანეთს გადაბრძანდეთ. მოქალაკე გადაბრძანდეთ. გადაბრძანდეთ მოქალაკე. მოკლედ სასტაუ დღეს სულ ეს იყო მედია მოგეწონათ არ დაგავით რომ დალაიქოთ სასტაუ პანასარხიკინ აღწერაში გადადეთ გამოიწერეთ მალე დაბრუნდება როგორც თვითონ თქვა და ლაიკი subscribe-ი ზარეზღელაკის ჩართვა 18200 კომპიუტერზე შემდეგი პრომო კოდი საბოლოოდ შემდეგ ვიდეოში უკვე ვიქნებით დიდი მადლობა ყურადღებისთვის შაიდან სასურა ემალე გემშვიდობებად ჯე მალი ბოი ვაი ახლა ვიდეოს ვაედიტებდი ბრო და აი ამ ეპიზოდის ჩამოტება მომინდა რა Facebook გვერდი მაქვს ჩემი სადან შეგიძლიათ დაიძოთ რობუქსები ძალიან მაგარ ფასში Facebook გვერდი იქნება აღწერაში პანდას არხის ქვემოთ გადადეთ შეგიძლიათ დაიძოთ რობუქსები ძალიან კარგ ფასში და ძალიან სანდოა ძალიან სტრაფა დაიძოთ თქვენს რობუქსებს როდესაც ჩაიცხავთ თანხას და ეგ არის და ეგ ამიტომ მოგწერთ Facebook გვერდზე თუ გსურთ რობუქსები ძალიან კარგ ფასში დათრევა აბატროებით